შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრი დავით სერგეენკო დღეს ზუგდიდში მოსახლეობას შეხვდება და საქართველოს მთავრობის ინიციატივას გააცნობს, რომელიც ზუგდიდში ახალი სახელმწიფო კლინიკის მშენებლობას გულისხმობს. სამედიცინო ცენტრი თანამედროვე ევროპული სტანდარტების შესაბამისი დაწესებულება იქნება, რომელიც უახლესი მაღალტექნოლოგიური სამედიცინო აპარატით აღიჭურვება. ზუგდიდის სახელმწიფო კლინიკაში ხარისხიანი სამედიცინო მომსახურების მიღება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ მოსახლეობასაც შეეძლება. Только დაიწყება კიდევ ერთი უმნიშვნელოვანესი პროექტის განხორციელება. Რასაც ქვია სამეგრელოს რეგიონში, კერძოდ ზუგდიდში, ძლავრი მაღალტექნოლოგიური მრავალპროფილიანი კლინიკის მშენებლობა. ეს არ იქნება მარტო რეგიონალური სამეგრელოს რეგიონისათვის, არამედ ბევრად უფრო დიდი ძლავრი ფუნქციის მატარებელი პროექტი, რომელიც თავისთავში მოიცავს როგორც თავისთავად სამედიცინო სერვისებს, რეინტეგრაციის საკითხებს, ხადია და საქმეების საკითხებსაც.